TBC galeriaši šezguduri šezadzablobiz mkone pirta namuševrebiz gamopena gaqidva gaimarta. Asociacija moçqaleba finurma organizaciyam daafinansa da samtviani proyektis pardebshi šešemopirebma namuševrebis sheknes. Gamopena Kutaisis majoritari deputatobis kandidatma Koban Archemashvilma daatvaliera. Asociacija moçqaleba xelisuflebas transportirebis saqitshi dakhmarebas stqovs. Ძალიან კარგი პროექტი იყო, დამთავრდა და ცოტა დასანანია, მაგრამ იმედია, რომ ხელისუფლება გაგვიწევს თანაგრძობას, რომ ეს გაგრძელდეს უნდა, თამაში გჭირდება ტრანსპორტირება აუცილებლად. დანარჩენს უკვე ჩვენ თვითონ მივხედავთ, იმიტომ რომ ყველაფერი გვაქვს აბსოლუტურად არაჩვეულებრივი დანადგარები, საკერავი მანქანების აქტიური დაწყები და თქვენ ცხედავთ, რომ წყვილვალე რაღაცები აქვს გაკეთებული და ამიტომ თანადგომას ვითხოვთ ხელისუფლებისაგან ტრანსპორტთან დაკავშირებით. ამბობენ, რომ სიკეთე გაიარე ქვაზედადები წინდა ხვდება. მე ამ პირობას არ ვეთანხმები, იმის გამო, რომ 2 მილიონი ქვადებს ქუჩაში და რომელი ზონადადო კარგად ვერ მიხვდები. ამიტომ უნდა მიუტანო კაც პირდაპირ და მიცე. ეს ხუმრობით, რა თქმა უნდა. და შეეხება მთავარს, სიკეთე უხვადგაცემას არ ნიშნავს, დროუგადგაცემას ნიშნავს. ამიტომ ამ ადამიანებს ყოველთვის დროუგი, გონივრუგი და წესიერი დახმარება ჭირდება. ასეთი შეხვედრები კიდე ერთხელ უწყობს ხელს პირიქით სოლიდარობას, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში უნდა შეზღუდული პირების მხრიდან ადამიანების მიმართ თანაგრძნობა, პატივისცემა, სიფაქიზე, სულიერი ემოციური ზისპედაგი გაცილებით უფრო მაღალია, ვიდრე ჯანმრთელი ადამიანების მხრიდან. ამიტომ ხშირ შემთხვევაში ჩვენ პირიქით გჭირდება პროცესი, ის განცდები და ემოციები, რაც მათ აქვს, ჩვენ თავში უნდა დავინახოთ და უნდა გავაცნობიერო. ასეთი გამოფენა, გაყიდვები მათი მხრიდან საზოგადოებრივი და სოციალური აქტივობა ძალიან უწყობს ხელს, ზოგადად არაიმდენად მათ ინტეგრირებას, რამდენადაც ჩვენს განცდას მათი პრობლემებისას, ჯანმრთელი ადამიანების მხრიდან ამის განცდაზე. ესაა ძალიან მნიშვნელოვანი და დიდი მადლობა ამ შეხვედრის ორგანიზატორებს.